Sipsiti teritoriului დაგეგმარების და ინფრასტრუქტურის კომისიის ხდომაზე საკრებულოს წევრებმა დღეს ზედამხედველობის სამსახურის უნებართვო საქმიანობის კონტროლის განყოფილების ანგარიში შეაფასეს. დოკუმენტში აღნიშნულია, რომ 2021 წლის განმავლობაში განყოფილების მიერ გამოვლინდა სამშენებლო სამართალ დარღვევების არაერთი ფაქტი, რის გამოც გატარებული იქნა შესაბამისი ღონისძიებები. Დაჯარიმდა 19 იურიდიული და 33 ფიზიკური პირი სამშენებლო სამართალ დარღვევის დაჯარიმების თანხა მსულ 48.500 ლარი შეადგინა. Გამოვლენილი ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის გამო განვლილ პერიოდში ფიზიკური პირის და 3 იურიდიული პირის მიმართ შედგა სამართალ დარღვევის ოქმი და გადაიგზავნეს სასამართლოში. ზედამხედველობის სამსახურის უნებართვო საქმიანობის კონტროლის განყოფილების მიერ განვლილ პერიოდში ექსპლუატაციაში იქნა მიღებული 48 ობიექტი. Comisia წევრების უმრავლესობამ განყოფილების მიერ 2021 წელს გაწეული საქმიანობის ანგარიშის დადებითი შეფასება მისცა. Dreovanul comisiei stomaze iqo 4 sakitkhi ganxiluli ert-ert sakitkhat iqo Goris municipalitetis meri zedamkhvedelobis samsakhuris unebarto sakmenobis kontrolis ganqopilebis mier 2021 ts shesrulebuli sakmenobis shefasebis shefasebase ra da aghnishnuli sakitkhis aghnishnuli samsakhuris 2021 ts gatseuli mushaobis shevafaset dreovanul comisiei stomaze ak aris tsarmodgenli chashilats uqelaperi 2021 ts mati sakmenobis shesakheb samartal dagavs ara erti fakti iqo gamoleneli დაჯარიმდა 19 იურიდიული და 33 ფიზიკური პირი. ჯარიმების თანხა გასული წლის განმავლობაში შეადგინა 48.500 ლარი და ექსპლუატაციაში მიღებული იქნა გასული წლის განმავლობაში 58 ობიექტი. Ძალიან ისეთი მოცულობითი სამუშაოები აქვს შესრულებული და მათი ამ სამსახურის მუშაობაც დადებითად იქნა დღევანდელ კომისიაზე შეფასებული და საკრებულოს ტომაზე დადებითი დასკვნით გამოვა.